მოგესალმებით პირდაპირ ეთერშია სამედიცინო გადაცემა იმპულსი სტუდიაში თქვენთვის ირაკლი ფარულავა მუშაობს. დღეს გადაცემაში კი ნახავთ. იანვარი გლაუკომის შესახებ ინფორმირებულობის მსოფლიო თვე. რა უნდა იცოდეთ დაავადების შესახებ, რომელსაც მხედველობის ჩუმ ქურდს უწოდებენ და რა თანამედროვე მეთოდებით ხდება მისი დროული გამოვლენა. იანვარი გლაუკომის შესახებ ინფორმირებულობის თვეა. სწორედ ამიტომ დღევანდელი იმპულსი ამ მნიშვნელოვან თემას შეეხება. გლაუკომა მსოფლიოში მხედველობის დაკარგვის ერთ-ერთი წამყვანი მიზეზია, რაც მას გლობალურ სამედიცინო გამოწვევად აქცევს. ეს არის დაავადებათა ჯგუფი, რომელიც აზიანებს მხედველობის ნერვს და ხშირად ყოველგვარი წინასწარი სიმპტომის გარეშე მიმდინარეობს. სამწუხაროდ გლაუკომით გამოწვეული მხედველობის დაქვეითება შეუქცევადია, თუმცა ადრეული დიაგნოსტიკა პროცესის შეჩერების გარანტია. დღეს ვისაუბრებთ იმაზე, თუ ვის მართებს განსაკუთრებული ყურადღება და რა როლს ასრულებს თვალში და წნევის კონტროლი ჩვენს ყოველდღიურობაში. თანამედროვე მედიცინა გვთავაზობს მკურნალობის ეფექტურ გზებს, მედიკამენტოზური თერაპიიდან ლაზერულ ჩარევამდე, თუმცა ყველაზე მნიშვნელოვანი მაინც რეგულარული პროფილაქტიკური შემოწმება. ამ თემაზე იმპულსის შეკითხვებს ოფთალმოლოგი კახა შარაშიძე პასუხობს. მოგესალმებით. მადლობა სტუდიაში სტუმრობისთვის და ბუნებრივია იანვრისთვის ვერ გამოვტოვებთ, იმიტომ რომ მთელი მსოფლიო ამ პრობლემაზე საუბრობს, პრობლემაზე, რომელიც ყოველწლიურად სულ უფრო აქტუალური ხდება, პრაქტიკულად წლიდან წლამდე გამოვლენის წყალობით თუ ზოგადად შემთხვევის მატების წყალობით სულ უფრო მეტი შემთხვევა ფიქსირდება და 2040 წლისთვის ვარაუდობენ, რომ სადღაც ამდენიმე ასეულ მილიონ შემთხვევასაც კი მიაღწევს. რა არის ზოგადად გლაუკომა და რატომ უწოდებენ მას მხედველობის ჩუმ ქურდს, ესე რომ ვთქვათ? მხედველობის ჩუმი ქურდია ნამდვილად. ჩუმი, იმიტომ რომ მიუხედავად გავრცელებული აზრისა, რომ გლაუკომა მიცის თვალის ტკივილი, სამწუხაროდ არ იცის თვალის ტკივილი და ტკივილის გარეშე შეუძლია წაგვართვას მხედველობის ძალიან დიდი ნაწილი, ისე რომ ვერც გავიგოთ და როდესაც გებულობთ უკვე რომ მხედველობა დაკლებული გვაქვს, უკვე ვართ სადღაც მეორე ან მესამე სტადიაშიც კი. ანუ პერიფერიულად იწყება ეს ყველაფერი და თითქოს ვერ ამჩნევს ადამიანს. აი როგორც ფარდა ისე გადაიწევა ცხვირის მხრიდან და პირდაპირ კარგად ხედავს ადამიანი, გონია რომ ყველაფერი კარგადაა და შემთხვევით თუ მოხდა აღმოჩენა, მოვიდა სათვალის შესარჩევა თან რაღაც სხვა რაღაც გამო თვალის ექიმთან, დაკვირვებული თვალის ექიმი აღმოაჩენს რომ რაღაც სხვა პრობლემაც აქვს ამ ადამიანს. მე ვუკეთებთ აი ამ გამოკვლევებს, მხედველობის სიმახვილეს, მხედველობის ველის გამოკვლევას. ეხლა უკვე თითქმის ხო ბევრ კლინიკაში და აუცილებელია უკვე ოპტიკურ კოჰერენტული ტომოგრაფია. ზუსტად გვაძლევს მხედველობის ნერვის ანალიზის საშუალებას გვაძლევს, ასევე არის კიდე სხვა გამოკვლევები, თვალის ანატომია, სისქერ ქოვანას ასე შემდეგ და თავარია პაციენტი მოვიდეს და სხვა დანარჩენ შემთხვევაში. ხო, აი თუ მოვიდა და ეჭვი აიღო ექიმა, აი ამ ყველაფერს უკეთებთ. პირველ რიგში რა თქმა უნდა თვალში და წნევის გასინჯვა და უნდა ვთქვათ რომ გლაუკომა ეს არის თვალში და წნევის მომატება, ასე ვთქვათ, ხალხში გავრცელებული გაგებით ეს არის თვალში წნევის მომატება. იქ არის კიდე სხვა რაღაც წიაღსვლები, მაგრამ ეს იშვიათია და უფრო ხშირად გლაუკომას ახასიათებს თვალში და წნევის მომატება და მაღალი თვალის წნევა იწვევს შემდეგ უკვე იმ ცვლილებებს, რომელიცაც მივყავართ მექანიკური დაზიანება მხედველობის ნერვის, რომელიც არის შეუქცევადი პროცესი და ერთადერთი გამოსავალი ამ შემთხვევაში, რაც არ უნდა მაღალი განვითარების კონდეს მედიცინა ოფთალმოლოგიაში არსებული მიღწევები, დღეს ამ პრობლემის მოგვარება შეუძლებელია და პრაქტიკულად მხედველობის ნერვი, რომელიც ძალიან რთული წარმონაქმნია, მისი ჩანაცვლება შეუძლება. ერთადერთი ვარიანტი არსებობს რაღაც ასაკის შემდეგ რეგულარული გამოკვლევები. როგორია მაინც გავრცელების სტატისტიკა ბოლო პერიოდში, ხა ძალიან დიდი პრაქტიკა გვაქვს, ხა ამ პერიოდის განმავლობაში როგორ შეამჩნიეთ გაიზარდა შემთხვევების რაოდენობა თუ გამოვლენა უფრო ხელმისაწვდომია. ჩვენ საუბრობთ, სოციალურ მედია საუბრობს, ზოგადად ინფორმაციის ხელმისაწვდომობა პრაქტიკულად ყველა ასაკობრივ კატეგორიაში გაიზარდა. დღეს უკვე პრაქტიკულად ძალიან ხანდაზმული ადამიანებიც მობილურ ტელეფონთან არიანს და რაღაც სოციალურ ქსელებს ნახულობენ ინფორმაციას და ბუნებრივია ინტერესდებიან საკუთარი ჯანმრთელობის მდგომარეობა და შეიძლება ამის გამოც მიდიან ექიმთან. გამოვლენა გაიზარდა თუ შემთხვევები გაიზარდა? უფრო ალბათ გამოვლენა გაიზარდა. მე რასაც უყურებ ამ ჩემი
30-35 წლიანი გამოცდილებით გამოვლენაც ექიმების განსწავლულება, აპარატურის სინატიფე და მე ადრე იყო რომ აი მაგალითად იტყოდნენ საწოდავი დაბრმავდა და არაფერი აღარ ეშველა, ექიმთანაც არ იყო ნაყოფი ადამიანი ისე კარგავდა მხედველობას. ეხლა უფრო ხელმისაწვდომია ყველა სოფელში თუ რაიონში თუ სადღაც ამ საყოველთაო დაზღვევის შემდეგ შესაძლებელია აქვს რომ მარტივად მივიდნენ ექიმებთან პირველ რგოლში და იქ ექიმი ან ოჯახის ექიმი იქნება ან უბნის ექიმი ოფთალმოლოგი რომელიც აიღებს ეჭვს ამ სერიოზულ დაავადებაზე ან თვითონვე იღებს თავის თავზე ამ მონიტორინგს და მკურნალობას ან აგზავნის უფრო მრავალ პროფილიან კლინიკებში უფრო გამოცდილ კლინიკებში უფრო ფართე შესაძლებლობების მქონე კლინიკებში და უფრო ალბათ გამოვლენა გაიზარდა თუმცა შესაძლებელია ეს იყოს ზოგადად ხო უფრო პატარა ეპიდემიასავით, მაგრამ ისეთი საშინელება არ არის თუ დროზე მივხედავთ და დროზე ნებრივია გარემოც შეიცვალა, მეტი კომუნიკაცია ელექტრონულ მოწყობილობებთან, ცვალებადი გამოსახულება, დატვირთვა მხედველობის ბუნებები და ბევრი სხვა ფაქტორი, რომელმაც შეიძლება გამოიწვიოს გლაუკომის ერთ-ერთი მთავარი მიზეზი, რაც გლაუკომასთან პირდაპირ კავშირია თვალშიგა წნევის მომატება. ანუ როგორ უკავშირდება ეს ყველაფერი? წნევის მომატება, თვალშიგა წნევის მომატება, მხედველობის ნერვის დაზიანება და რამ შეიძლება მიგვიყვანოს ამ მდგომარეობამ. დიახ, საერთოდ თვალი არის ისეთი ორგანო, რომელშიც სიზარღვევი არის მხოლოდ გვერდიდან, ან სადღაც ისეთ ადგილას, რომ მხედველობას არ შეუშალოს. თუ თვალში იქნება სიზარღვევი, მაშინ ჩვენ ვერ დავინახავთ ვერაფერს, არა? უნდა გქონდეს გამჭვირვალე რქოვანა, ბროლი, მინისებრი სხეული, რომ ეს ჩვენი გამოსახულება სწორად მივიდეს ბადურაზე, ბადურა უნდა მოახდინოს რეცეფცია გააუშვას ტვინში, ტვინმა უნდა აღიქვას ეს ყველაფერი ჩვენ და უნებურად ხდება, ძალიან რთული პროცესია და მხედველობის ნერვი ამ ჩვენს თვალს აკავშირებს ტვინის იმ ნაწილთან, რომელიც პასუხისმგებელია მხედველობაზე და თუ ეს ნერვი გაფუჭდა, ასე ვთქვათ, აი მაგალითად ნატურა რო აინთოს, ელექტროსადგურიდან უნდა მოდიოდეს დენი და ელექტროსადგურიც უნდა მუშაობდეს, გამტარიც უნდა მუშაობდეს და ნატურაც უნდა მუშაობდეს. ამ შემთხვევაში ნერვი არის გამტარი და თუ გაფუჭდა ეს ნერვი, რა თქმა უნდა, უკვე ვეღარ ხდება ბოლომდე ინფორმაციის მიღება და ეს ნერვი არის მრავალბოჭკოიანი. ამ მხედველობის ნერვის ზეწოლა ხდება მაღალი წნევის გამო, თვალში წნევა იზრდება, აი ნორმა არის 14 მაგალითად, ხო, 15 მმ, არის 35-55, ხანდახან მეტიც არის და ამ მაღალი წნევის ფონზე ნერვის ჩაჭყლეტა ხდება და უფრო სუსტი ნაწილები რომელიც არის, რომელიც განსაზღვრავს უფრო ცხვირის მხრიდან მხედველობას, პირველ რიგში ისინი ზიანდება და აი როგორც ფარდა გადადის ხოლმე ცხვირის მხრიდან, ნელ-ნელა კარგავს ადამიანი მხედველობას და მე უკვე ამჩნევს რომ რაღაცა არ არის კარგად საქმე და მე უკვე მიდის ექიმთან. ამავე დროს ირიბი ნიშნებიც არის მაგალითად სინათლის შუქის წყაროზე შეხედვის დროს ცისარტყელას ფერებს ხედავენ ირგვლივ. ნუ ყოველთვის არ არის ეს. თუ არა რაღაც გარკვეულწილად პირველი ნიშნები, რომელიც შეიძლება ძალიან მნიშვნელოვანი იყოს თუ აღმოაჩენთ, იმიტომ რომ შევაფერხოთ ეს პროცესი და ადამიანს არ დაეკარგოს. რა თქმა უნდა, ახლა მაგალითად ოჯახის წევრებმა შეიძლება შეამჩნიონ, რომ რაღაც ოდნავ სხვა ფერის თვალი აქვს. აი ასე ამბობენ, რომ ცოტა თვალის ფერი შემეცვალა. ოდნავ დილით უფრო დაბინდულად ვხედავ, იმიტომ რომ ღამით უფრო მაღალია თვალის წნევა და დილით როდგებიან უფრო ბუნდოვანი მხედველობა აქვს. მერე გაივლიან და ცოტათი დარეგულირდება და უკვე აღარ აქცევენ ყურადღებას. მე ტვინიც ადაპტაციას ახდენს. აი ეს სინათლის სხივზე ცისარტყელა ოდნავ სიმძიმე შუბლის არეში. ნუ ახლა ადამიანი ასაკშიროა, ფიქრობს რომ ალბათ თავი მტკივა და არაფერია გამივლის ან არტერიული წნევა მაქვს მომატებული და ასე შემდეგ, მაგრამ ზოგადად რაღაც ცვლილებები რო ხდება ჩვენს ორგანიზმში, პირველ რიგში უნდა ვაცნობოთ ექიმს. ხა თვალის წნევის მომატება, თუმცა ესეთ დაავადებას ეხება საქმე, რომელიც არ იკურნება და მისი ერთადერთი მკურნალობის მეთოდი ეს არის დროული აღმოჩენა. დროული აღმოჩენა და იმ მომენტში დაფიქსირება მხედველობის, რა მომენტშიც მოვიდა ადამიანი ექიმთან. ესე ძალიან მნიშვნელოვანია. ხანდახან იტყვიან რომ აი რაღა დამრჩა და იქ რაღაც 5% გვერდიდან მხედველობა, ესეც მნიშვნელოვანია, იმიტომ ტვინს ის თვალი ჩართული აქვს
და იმ პერიფერიულ მხედველობას მაინც აღიქვამს და აი მაგალითად ქუჩაზე რო გადადიხარ, გვერდიდან მანქანას რო შეხედო და ასე შემდეგ, ის გვერდიდან მხედველობაც ძალიან მნიშვნელოვანია ნორმალური ცხოვრების პირობებისთვის და ნებისმიერი მხედველობისთვის ღირს ბრძოლა. თუნდაც ის 1% იყოს თუ 5% იყოს. ექიმი არაზოს არ უნდა იყოს ისე რომ აი ჩაიქნიოს ხელი, არაზოს არ ჩავიქნევთ ხელს, არის ისეთი გლაუკომები, ახლა მეორადი ნეოვასკულარული გლაუკომები, რომელიც ადრე საერთოდ გვეგონა რომ აი ეს საბოლოო ჯამში მივა პაციენტი თვალის ამოღებამდე, ტკივი ლამდე მიდის ის გლაუკომა, ეს მეორადი დიაბეტის დროს ემართება თან სხვა სიზარღვოვანი დაავადებების გაგრძელება, მაგრამ იმასაც კი უკვე შეგვიძლია რომ აი იმ დაავადებებსაც მივხედოთ დროული ჩარევით, ლაზერით, თვალში და ინექციებით, ძალიან ბევრი საშუალებაა ახლა, ძალიან ბევრი. აი რო შევადარო 20 წლის წინ რა იყო და დღეს რა ხდება, აი როგორც ცადა დედამიწა რა ურმიდან გადავჯექით, აი თვითფრინავში ასე ხო, აი ეს ძალიან დიდი განსხვავებაა და აი ეს არ უნდა იგნორირება, არ უნდა გაუკეთოთ, აი მშობლები რომ რაღაცას დაიწუწუნებენ, რომ რაღაცა ისე ვერ ვხედავ, არ უნდა დავაბრალოთ ეს ასაკს, არ უნდა დავაბრალოთ მის ჭირვეულობას, უბრალოდ უნდა მოვკიდოთ ხელი და მივიყვანოთ თვალის ექიმთან, იმიტომ რომ ძალიან კარგი ახსენით მშობლები, როდესაც დაიწუწუნებენ, არის თუ არა გლაუკომა მემკვიდრულად წინასწარ განწყობილი, არის თუ არა იმის ალბათობა, რომ თუ მშობლებს აქვთ ეს პრობლემა, შეიძლება ის გაგრძელდეს თავებში, იმიტომ რომ ვიცით, რომ ბუნებრივია ყველა პროცესი, ყველა ანატომიური წარმონაქმნი გარკვეულწილად გენეტიკურ ფაქტორთან არის დაკავშირებული. ალბათ სავარაუდოდ გენეტიკურად იქნება დეტერმინირებული და განსაზღვრული თუნდაც მხედველობის ნერვის სისქე, მათში გარკვეული გენების ჩართვა და ასე შემდეგ. ეს შეიძლება იყოს თუ არა მემკვიდრულად. კი, რა თქმა უნდა, აქ თქვენ უკვე ახსენეთ ეს, რომ რა თქმა უნდა გენეტიკა არის ძალიან მნიშვნელოვანი. ჩვენი მშობლების ასლი არ ვართ, მაგრამ ჩვენი მშობლების გენის მატარებლები ვართ და რა თქმა უნდა, როდესაც აი კარდიოლოგთან მიდის პაციენტი, ეკითხება მამა თუ ყავს ცოცხალი, რითი გარდაიცვალა, ან დედა რითი გარდაიცვალა, აი ესე ჩვენთანაც ხშირად არის რომ მშობლების დაავადებები ემართებათ შვილებსაც და ამასაც აქვს დიდი მნიშვნელობა, თუმცა არ არის აუცილებელი რომ დაემართოს. ბევრი მოდის და აი ექიმო გეხვეწები გამსინჯე, იმიტომ რომ მამა ჩემი გლაუკომით დაავადდა, დედას გლაუკომა ჰქონდა, მაგრამ მათ არა აქვთ. თუმცა ეს სწორი მიდგომაა, იმიტომ რომ მოდი ჩემთან წელიწადში ერთხელ გაგსინჯავ, ნახავ, თუ ყველაფერი კარგად გაქვს, ნახვამდის კარგად ბრძანდებოდეთ, ხო? რამდენიმე წუთში სრულდება ყველა პროცესი და არა მარტო გლაუკომის, არამედ მხედველობის ძალიან ბევრი პრობლემის აღმოჩენა შეიძლება მათ შორის მიოპიასთან დაკავშირებული, რომელიც ერთი შეხედვით თითქოს არაფერია, მაგრამ ამის მიღმა შეიძლება ბევრი სერიოზული პრობლემა. აი, ვისაც მიოპია აქვს, უფრო მაღალი ხარისხის და საშუალოზე მაღალ ხარისხის მიოპიაზე, იმათაც აქვს უფრო ხშირად გლაუკომები. ძალიან სერიოზულია მაღალი მიოპიები, ვისაც აი -10, 12, 15, აი ესეთები რო აქვს, აუცილებლად ველოდებით, რომ იმათ თავისი ის ყოფნით, რომ მინუს რაღაცა აქვს არა, დიდი მაგრამ ამავე დროს აქვს უფრო მეტი რისკი რომ განვითარდეს გლაუკომა, განვითარდეს კატარაქტა და შემდეგ. ამიტომ მონიტორინგის სიარული ექიმთან არ არის ახლა ისე რთული ამ დაავადებების აღმოჩენა, ან თუნდაც რისკის შეფასება ექიმისთვის. ძალიან სწრაფად ხდება ეს ყველაფერი. დავკარგავთ ერთ ნახევარ დღეს შეიძლება რა, მაგრამ სამაგიეროდ ჩვენი ცხოვრების ხარისხი მაღალი იქნება. ანუ ახლა მიოპია ახსენეთ, ბუნებრივია ორგანიზმში მიმდინარე სხვადასხვა დაავადებების კავშირი ყოველთვის არსებობს. ესა თუ ის დაავადება უკავშირდება ამა თუ იმ დაავადებას და ზოგადად მთელს ორგანიზმში ყველა ერთელის ჰომეოსტაზი დაკავშირებულია ერთმანეთთან. არის თუ არა დაავადებების ჯგუფი, რომელსაც შეუძლია გამოიწვიოს გლაუკომა. და პირდაპირ რაღაც რო ვთქვათ რისკ ჯგუფს მიეკუთვნებიან ეს ადამიანები. კი, რა თქმა უნდა, აი გლაუკომის კლასიფიკაციას თუ გადახედავთ, ყველაზე ესე აი მოხდება პირველადი გლაუკომა და მეორადი გლაუკომა. პირველადი გლაუკომა არის გლაუკომა პირველადად რომ დაგვემართა და არაფრის გამო არ დაგვემართა. აი აქ არის ძალიან დიდი გენეტიკური ფაქტორი უკვე თვალში არსებული ანატომიის და მეორადი გლაუკომები, ეს არის ძალიან დიდი რიგი გლაუკომების, როდესაც რაღაცა დაავადების გამო გვემართება ეს გლაუკომა. იგივე მაღალი მიოპიის დროს, იგივე არის ეგრეთ წოდებული ექსფოლიაციური სიმპტომი, რაც ძალიან გავრცელებულია ჩვენთან აჭარაში რატომღაც.
ნუ საქართველოში განსხვავებული. ეს არის თვალში არსებული რაღაც პატარ-პატარა აი ვიზუალური ცვლილებები, რომელიც მიგანიშნებს, რომ შეიძლება აქ განვითარდეს შემდეგ გლაუკომა ან კატარაქტა. ეხება იმ ფერადი გარსის პიგმენტის აშრევება ხდება და ეს თავისუფლად იწყებს მოძრაობას მასში თვალის სითხეში და შემდეგ შეიძლება გაჭედოს ეს ტრაბეკულები, საიდანაც გადის თვალიდან სითხე. ექსფოლიაციები, ანუ აი აქ თითქოს ქერცლი აქვს თვალს რო შეხედავ, შიგნით სითხეშია, მაგრამ აქ ქერცლილია რაღაცები. ეს ექიმისთვის არის მიმანიშნებელი, რომ აქ შეიძლება განვითარდეს გლაუკომა. არის ასევე დიაბეტი, ასევე წამლისმიერი გლაუკომა, როდესაც დიდი რაოდენობით ჰორმონებს იკეთებენ და არის ჰორმონებით ძალიან გავრცელებული დღეს სხვადასხვა დაავადების მკურნალობა, მაგრამ ამას სჭირდება ჩვენი კონსულტაციაც და მივესალმები იმ ენდოკრინოლოგებს, რომლებიც ძალიან ინტენსიურად აგზავნიან პაციენტებს ოფთალმოლოგთან თავიდანვე შეიძლება არაფერი კი არ ქონდეს იმ დიაბეტის დროს და პირველი 7-8 წელი და 10 წელი არანაირი მეორადი ნეოვასკულარული გლაუკომა იქ არ გაჩნდება, მაგრამ პაციენტმა უკვე იცის, რომ ის წელიწადში ერთხელ თვალის ექიმთან უნდა მივიდეს, თვალში ჩახედოს, მცირე ცვლილებებიც კი იწვევს ძალიან მალე მძიმე ცვლილებებს. ამიტომ მცირე ცვლილებების დროს სამხედველობა 100%-იანია. 100%-ის შენარჩუნება ხო ჯობია, არა 5%-ის შენარჩუნებას. ამიტომ ჯობია დროულად გამოვავლინო და დროულად მივხედოთ ამ ყველაფერს. და ალბათ გაჩნდება ლოგიკურად კითხვა, რა პერიოდი სჭირდება დაავადების განვითარებას. ანუ პირველი ნიშნების აი გაჩენის შემდეგ რა დრო არის საჭირო იმისათვის, რომ დაავადება ჩამოყალიბდეს. რამდენად სწრაფად შეიძლება განვითარდეს? გააჩნია რომელი ტიპის გლაუკომაა, მაგრამ უფრო ალბათ ერთ წელიწად ნახევარში სადღაც მეორე სტადიაში შედიან. ახლა ძალიან რთულია თუ არ იცი საიდან დაიწყო, როდის დაიწყო, მაგრამ რაღაც პერიოდი აქვს საერთოდ უსიმპტომოდ და ჩვენთან ძირითადად მოდიან უფრო მეორე სტადიაში. ძალიან საინტერესო მომენტია თუ ერთ თვალზე აქვთ მხოლოდ იმ ერთ თვალზე ვერც კი გებულობენ რომ ცუდი მხედველობა აქვთ, უკვე მესამე სტადიაშიც კი მინახია და მეოთხე სტადიაშიც მოსული პაციენტი, რომელმაც თქვა რომ აი გუშინ ცალი თვალი დახუჭე და მეორეთი ვერ დავინახე ვერაფერი და რო ჩახედავ 1-2-3 წლის გლაუკომა აქვს. ხო და ნუ აქ ჩვენ გვაქვს პერიოდი რომ აი პაციენტს ვეუბნები რომ 4 თვეში ერთხელ გამომიარე. სადღაც 4 თვე არის ის პერიოდი, როდესაც ამ 4 თვეში ცოტა რო შეიცვალოს რაღაც არაფერი არ მოუვა პაციენტის მხედველობას, მაგრამ ჩვენთვის საკმარისია რომ მკურნალობის კორექცია გავაკეთოთ იქ და უნიშნოთ ახალი პრეპარატი თუ აღარ ყოფნის ლაზერი თუ არ ყოფნის ლაზერი, ქირურგიული ჩარევა და ასე შემდეგ. ბატონო გახავს, სანამ მკურნალობაზე გადავალთ, ბუნებრივია დიაგნოსტიკურ ინსტრუმენტულ ნაწილს უნდა შევეხოთ. დღეს როგორ ხდება გლაუკომის დიაგნოსტიკა, რამდენად მარტივია ეს პროცესი და რა მეთოდებს იყენებთ იმისათვის, რომ განსაზღვროთ? პირველ რიგში ეს არის თვალში ჩახედვა და გამოცდილი ექიმი იმ წუთში მიხვდება, რომ რაღაც არ არის აქ კარგად. ტომოგრაფიების და რაღაც ტომოგრაფიების და ყველაფრის გარეშე, ნუ შემდეგ რა თქმა უნდა მხედველობის ნერვის დათვალიერება პირდაპირ ოფთალმოსკოპიით, ამის საშუალება უკვე პირველივე ვიზიტისას აქვს ექიმს და პაციენტს, რომ ეს ყველაფერი გააკეთოს და შემდეგ, როდესაც ჩავხედავთ პაციენტს თვალში, მე უკვე ვეუბნებით, რომ აი საჭირო მხედველობის ველის გამოკვლევა, ოპტიკურ კოჰერენტული ტომოგრაფია, ოპტიკური ბიომეტრია, ანუ რქოვანა სისხლის განსაზღვრა, ბადური სისხლის განსაზღვრა, იქ რაღაც სხვა კიდე 1000 რაღაცეები გვაქვს, რომელიც ახლა არ არის პაციენტისთვის საინტერესო, უამრავი ამონაბეჭდი, ფურცლები, ანალიზი კეთდება ამ ყველაფრის და ძალიან საინტერესო არის, ჩვენ შეგვიძლია განსაზღვროთ, რომ შესაძლებელია ამ პაციენტს დაემართოს გლაუკომა, ანუ რისკი მაღალი აქვს და შესაბამისად ვაფრთხილებთ, რომ თქვენ უფრო ხშირად უნდა მოხვიდეთ ჩვენთან, გაითვალისწინეთ, დღეს მკურნალობას არ გინიშნავთ, მაგრამ ხართ რისკის ჯგუფში და ვაფრთხილებთ პაციენტებს და ეს შესაძლებელია. ძალიან მნიშვნელოვანია. დაავადება დაწყებული არ არის და შეიძლება შეფასდეს მდგომარეობა და ბუნებრივია პრაქტიკულად მთელი ცხოვრების განმავლობაში შეიძლება ამ ადამიანმა შეინარჩუნოს ხედველობა ის არის რომ აი ბათუმში ახლა ბევრი ოპტიკაა და ბევრი ოპტომეტრისტია ბათუმში, რომელიც სათვალეს უნიშნავს, აუჩვეულებრივი საკითხავი სათვალე არაა საჭირო. ახლა
ჩემთან მოვიდეს პაციენტი სათვალის შესარჩევად. აუცილებელი არ არის, თორე თუ მოვა, არა პრობლემა, იმიტომ რომ მე უკვე შემიძლია ამასთან ერთად იმასაც შევხედო და მაგრამ არის რომ რაღაცას ეჭვში რო შევლენ აი ეს ექიმები, რომლებიც ექიმები არიან, ზოგჯერ ოპტომეტრისტები არიან, საშუალო მედპერსონალი, ეჭვი აქვს რომ რაღაცა ხდება აქ, სათვალე კი შეურჩიეს იმ მეთოდით, რა მეთოდითაც იციან შერჩევა, მაგრამ რაღაცა ისე კარგად ვერ ხედავს პაციენტი, რაღაცა ისე კარგად არ მოერგო ეს სათვალე, ან ვერც ერთი სათვალე ვერ მოვარგე, აი ესეთი იმით ტექსტით მოდიან, ხო და აი ისინიც გვიგზავნიან პაციენტებს და ყურადღებით არიან, ძალიან მნიშვნელოვანია ეს, რომ და შემდეგ იწყება მკურნალობა. ვიცით რომ მკურნალობა. შეუქცევადია, ანუ განკურნება შეუძლებელია, მაგრამ პროცესის ფიქსაცია, დაფიქსირება შესაძლებელია. რაც უფრო ადრეულად ხდება ეს პროცესი, მით უფრო სრულად ინარჩუნებს მხედველობას იმ მომენტისათვის, რაც აქვს პაციენტს შეგრძნილი. რა მეთოდები გამოიყენება ამისთვის, რამდენი მედიკამენტები რამდენად არის გარანტია იმისა, რომ რეალურად პაციენტის მდგომარეობა არ გაუუარესდება. და არის თუ არა შემთხვევა, როდესაც მედიკამენტები არ მუშაობს და სხვა მეთოდის გამოყენება არის საჭირო. ნუ გვაქვს რამდენიმე სახის მედიკამენტი, ზირთად 3 ან კიდე 4, რომელთა კომბინაციასაც ნიშნავთ და ეს საკმაოდ ეფექტიანია თუ თვალში დაწნევა ჩამოვიდა იმ დონეზე, რა დონეზეც არის საკმარისი, რომ შეინარჩუნოს ხედველობა ამ კონკრეტულმა პაციენტმა. შეიძლება ერთი ადამიანისთვის წნევა უნდა იყოს 14 და ნორმა, მეორესთვის 20-იც შეიძლება ნორმა იყოს. ამიტომ ვამბობ, რომ აი ეს ანატომია თვალის უნდა შევისწავლოთ იმ ჩვენი აპარატებით, იქიდან გავაკეთოთ ანალიზი. ზოგს აქვს პაციენტს მაინც განსაკუთრებით ასე შეგრძნება, აი ექიმო 45 მქონდა წნევა, ეხლა ჩავიწვეთე ეს წამალი მაქვს 25 და ხო კაია. კარგია, მაგრამ საკმარისი არ არის მხედველობის შენარჩუნებისთვის. თუ უნდა დაგეკარგა მხედველობა და უშუალოდ 1 წელიწადში დაკარგავ 9 წელიწადში. არაფერი შეღავათი ეს არ არის პაციენტისთვის, 1 წელიწადში დაკარგავს თუ 9 წელიწადში. ამიტომ ჩვენ ვეუბნებით, თქვენი წნევა უნდა იყოს 11 ან 12 მილიმეტრი. ამას ჩვენ თვითონ საზღვარავთ რა, ჩვენი ეს უკვე შიდა ის არის რა ქვია, ჩვენი სამზარეულო და ძალიან მნიშვნელოვანია რომ პაციენტს ვასწავლოთ, კარგად ჩაიწვეთოს, სწორად ჩაიწვეთოს. ზოგი წვეთი არის მხოლოდ საღამოთ უნდა ჩაიწვეთო 24 საათიანი მოქმედება. ზოგს დილით და საღამოთ უნდა ჩაწვეთება, წვეთებს შორის 5 და 10 წუთზე მეტი დრო უნდა გავიდეს, რომ ერთი წვეთით მეორე არ გამოვრეცხოთ. ვინ აწვეთებს? ხანდახან მოხუცი ადამიანი თუ მარტოა ვერ იწვეთებს თვალში, ან გონია რომ ჩაიწვეთა, მაგრამ არა აქვს ჩაწვეთებული, ან დაავიწყდა და არ ჩაიწვეთა, გასაგებია ხო ყველაფერი და ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. ამ ყველაფრის გაანალიზების შემდეგ ჩვენ ვღებულობთ გადაწყვეტილებას, მაგალითად გავუკეთოთ ამა თუ იმ ადამიანს ოპერაცია თუ არ გავუკეთოთ. ხა გვაქვს ძალიან კარგი ახალი მეთოდია, ლაზერული პროცედურა, ძალიან მარტივი, უბრალო, ნუ ცოტა წნევის დაწევას ემსახურება. რაღაცნაირად ვცდილობთ, რომ მაქსიმალურად გადავწიოთ ოპერაციის გაკეთება, ოღონდ არ გადავაშოროთ იმ ზღვარს, როდესაც მხედველობის ნაწილი უნდა დავკარგოთ და რაღაც მომენტში დგება დრო, როდესაც ოპერაციაც უნდა გავაკეთოთ. ნუ ოპერაცია რამდენიმე ტიპისაა, თუმცა ყველა მათგან შეიძლება თუ რაღაც ამ პრეპარატების მიმართ რაღაც რეზისტენტობა ქონდეს პაციენტს არის თუ აღარ შველის, აღარ შველის, აღარ მოქმედებს, ადრე მოქმედებდა, ეხლა აღარ მოქმედებს. ეს იგივე შეიცვალა, მეორე შეიცვალა. ხო, მიეჩვია არ არის უფრო მას პრეპარატს ვერ არ ეჩვევა, უბრალოდ დაავადება ვითარდება. ჩვენ ვერ მოქმედებთ დაავადების გაძლიერებაზე, ჩვენ მისგან გამოწვეული მაღალი წნევის წინააღმდეგ ვიბრძვით და დაავადება თუ გაძლიერდა, ჩვენ უფრო ძლიერი საშუალებები უნდა გამოვიყენოთ და თუ ეს წვეთები აღარ შველის, მერე ვაკეთებთ ქირურგიულ ოპერაციას აი იმ უბანს, საიდანაც გამოდის სითხე თვალიდან და გადის უკვე ვენებში, იმ უბანს ცოტათი ამოვჭრით, გავაფართოვებთ და რაღაც სპეციალური საფილტრაციო ოპერაციები გვაქვს, რომლითაც რეგულირება ხდება წნევის. თუმცა არც ოპერაცია იდეალური გამოსავალი, რა თქმა უნდა, ოპერაციის შემდეგაც უნდა მოვიდეს პაციენტი ისევ 4 თვეში ერთხელ, იმიტომ რომ სხვადასხვა ადამიანის თვალი სხვადასხვანაირად რეაგირებს ქირურგიულ ჩარევაზე. ზოგს უხორცდება ეს ჩვენი გაკეთებული ოპერაციის საფილტრაციო არე და საჭიროა განახლება,
ან საჭიროა ისევ დამატებით წვეთე, ანუ ბევრი ისა ციახსვლა აქვს ამას და საბოლოო ჯამში მაინც ალბათ ერთ-ერთი გამოსავალი პრევენციის ერთ-ერთი გზა არის დროული დიაგნოსტიკა, დროული აღმოჩენა და დროულად დაწყებული მკურნალობა. თქვენი რჩევა, ბატონ გახა, ინფორმირებულებს თვესთან დაკავშირებით, რა უნდა გავაკეთოთ იმისათვის, რომ ამ პრობლემის წინაშე არ აღმოჩნდეთ. ოდნავაც რაღაც დისკომფორტს თუ შევამჩნევთ, სიმძიმე თვალის არეში, მხედველობის ოდნავი დაბინდვაც კი, განსხვავება ერთსა და მეორედ, აი ხშირად შეგიძლია რომ ცალთვალზე მიიფარო, საათი ან რაღაც ხო გაქვს ჩამოკიდებული, ყველას გვაქვს რაღაც სახში, ხო? შევამოწმოთ ჩვენი თავი. რამდენად ერთნაირად ვხედავ. თუ ადრე ორი თვალით არ ვუყურებთ სამყაროს, სხვადასხვა ცალი თვალითაც შევხედავთ. ხო, თუ დაუშვათ ადრე ორივე თვალში ერთნაირი მხედველობა გქონდა და ეხლა რაღაც განსხვავება გვაქვს, უნდა მივიდეთ ექიმთან და ექიმი განსაზღვრავს მაგას. ეს არის გლაუკომა, კატარაქტა, რეფრაქციული ანომალია თუ კიდევ რა. ხალხს გონია რომ თვალში არის სადღაც 3 დაავადება, მაგრამ არის 2000-მდე სხვადასხვა დაავადება. ამ 2000 დაავადებიდან ალბათ 1500 იწვევს მხედველობის გაუარესებას. შეიძლება არც მე და არც არავინ არ იცის ეს ყველა დაავადება ახლა რო დავждები ჩამოვთვლი, მაგრამ ზოგადად ძირითადად დაავადებებია ის მნიშვნელოვანი დაავადებები, რომელიც იწვევს სტატისტიკურად უმეტესად მხედველობის დაქვეითებას, ეს ყველა უცებ ვიცით და არის იშვიათი დაავადებებიც, რომელსაც ეს არ ნიშნავს იმას, რომ ვერ მიხვდებით რა ჭირს, მიხვდებით აუცილებლად რა რის გამო აქვს ეს დაბალი მხედველობა და ვეცდებით რომ დავეხმაროთ. ადამიანის ცნობებს შორის მხედველობა ერთ-ერთი მთავარი და წამყვანი ინფორმაციის თვალსაზრისითაც ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი და სწორედ ამ საინფორმაციო ნერვის ამ მთავარი მნიშვნელოვანი წარმონაქმნის პრევენციისთვის არის Facebook-ის სკროლვა, უნდა მიხვიდეთ თვალის ექიმთან. კი ბატონო, აუცილებლად ერთადერთი ვარიანტი არის მხოლოდ დროული გამოკვლევა. დიდი მადლობა ბატონ გახა, დაგემშვიდობებით, წარმატებებს გისურვებთ, მაყურებელს კი შევახსენებთ, რომ იმპულსის კითხვებს ოფთალმოლოგი კახა შერაშიძე პასუხობდა, ამით კი ჩვენი გადაცემა დასასრულს მივახო და მომავალში ხვდრამდე.